ეთერში გავაჟღერებ ამჯერად რომ X Factor-ის მესამე სეზონის ჟიურის წევრი ნინა სუბლატი მყავს დღეს მე სტუმრად აქ და სულ დღემშვიდობისა ნინა. მოგესალმები. როგორ ხარ? პირველ რიგში როგორ განწყობაზე ხარ? შვენიერზე მადლობა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ჩვენ ძალიან კარგ განწყობაზე ვართ როგორც ყოველთვის, ვიტყვით განწყობას ილიდან. ნინა, მოკლედ ამ ციებცხელებამ ჩაიარა მთავარმა კი არა, პრინციპში ყველაფერმა ჩაიარა უკვე და როგორ მოხდი ჟიურის წევრად, მოდი აქედან დავიწყოთ. ელოდებოდი თუ არა ამას? სტანდარტულად მოხდი, რა თქმა უნდა, დამიკავშირდნენ, შემომთავაზეს, შესაბამისად დავთანხმდი და მოხდი X Factor-ის ჟიურად. რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო არის პროექტი. არა მხოლოდ საქართველოს, ზოგადად მსოფლიოში და საქართველოში ვფიქრობ, განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს არის ერთადერთი გზა აღმოვაჩინოთ ნიჭიერი ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ არ აქვს საშუალება, რომ გამოჩნდნენ, გადაიღონ ვიდეოკლიპები, დაწერონ, ჩაწერონ სიმღერები და ასე შემდეგ. ამიტომ ჩემთვის, როგორც ახალგაზრდა არტისტისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი. საპასუხისმგებლოც, რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია, რომ მონაწილეობას ვიღებ ამ ადამიანების აღმოჩენაში. ყველაზე რთული იცი რომ კი ვნოთ რა, მაგრამ იცი რომ თან ამავდროულად შანსი არ აქვს იმხელა, რომ ათეულში მოხდეს და რაღაცნაირად იმედს აძლევდა ასე გამოდის ადამიანს და საბოლოოდ ვეღარ გადადის ფატუში. ეს არის ყველაზე რთული და ყველაზე რთული იყო კიდე ერთ-ერთი ტური 4 კამამდე, რომელშიც უნდა უთხრა მონაწილეს, რომ ის საფრთხად ვერ ხვდება უკვე ათეულში და ეს იყო ჩემთვის ყველაზე მაგისეთი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იქ მაინც პირველ ტურზე არა და კი იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, მაგრამ აქ როდესაც უკვე არასეუფლები უფრო ისეთი ამაღელვებელია ჩემთვის. კონკურსებში მონაწილეობა დიდად არ მიყვარს მე პირადად გასაკვირია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ორ პროექტში ვიყავ ის საქართველოს ვარსკვლავი და ნუ ევროვიზიაში ჩემთვის მაგალითად კონკურსად არ ითვლება ეს უფრო რაღაც მასშტაბური კონცერტი არის, რომელსაც რაღაც სახე აქვს, მაგრამ მაინც არ მიყვარს დიდად პროექტები, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ არც მომღერლები, არც ზოგადად ხელოვანი ადამიანები ერთმანეთს არ უნდა იპაიქრებოდნენ, არ უნდა იჯიბრებოდნენ და ისინი არიან ინდივიდუალური პიროვნებები, რომლებსაც რაღაც განსაკუთრებული რაღაცები აქვს. შესაბამისად ამის შედარება არ შეიძლება, მაგრამ რადგანაც ესეთ ქვეყანაში ვცხოვრობ და აღნიშნულ სხვანაირად ეს ამბები არ გამოდის, შესაბამისად მომცა ის ყველაფერი, რაც პრინციპში დღეს მაქვს გავხდი ჩემი შემოქმედება უბრალოდ გახდა ხელმისაწვდომი ფართო აუდიტორიისთვის და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არტისტისთვის. ამჯერად მოდი შენს პირად ალბომს და მოღვაწეობას შევეხოთ, რაც აპირებ მომავალში და ამჯერად რა ეტაპზეა, როგორც ვიცი, ალბომის გამოშვებას ძალიან მალე აპირებ. ამ ეტაპზე წერ ალბომს, რომელსაც დიდი ხანია უკვე წერ, მაგრამ ჯობს ვერ მიდრება არასდროს და თან ჯობს რომ საუკეთესო ჩაწერო და მეც ასე ვთქვათ არ მეჩქარებ არსად ნელ-ნელა წერ გონია რომ ძალიან კარგი გამოდის და ზუსტად რა თქმა უნდა თარიღს ვერ ვიტყვი ჯერჯერობით, იმიტომ რომ მე თვითონაც არ ვიცი, მაგრამ დაახლოებით აპრილის ბოლოს ან მაისში აუცილებლად გაიაცნდება რა. მაის იმედი მაქვს, მე ვიძახი ხოლმე რაღაც კონკრეტულ თვეს და მე 3 თვით წილდება ყოველთვის, ამიტომ თავს ვერ დავდებ, მაგრამ სურვილი მაქვს რომ აი გაზაფხულზე მოვასწრო. ეს ყველაზე კარგად გრძნობ თავს და მისი შესრულებაც ყველაზე მეტად სიამოვნებს. თუ არ გვაქვს ეს გამოკვეთილი. ეცი რა, ხო, აი ეს გამოკვეთილი არ მაქვს. ალბათ რასაც წერ არ არის ერთი კონკრეტული რაღაც ჟანრი, ყოველ შემთხვევაში მე არ მგონია რომ ერთი კონკრეტული რაღაც ჟანრია, ეს არის ალბათ ჩემი, იმიტომ რომ ისეთი არა ბევრ რაღაცას მოიცავს შესაბამისად მე ძალიან კომფორტულად ვარ შესრულების დროს. ახლა თუ გავიგოთ თუ ჭორებზე როგორ რეაგირებს ნინა სუბლატი? ჭორებზე პრინციპში არ რეაგირებს. არც თავი არ რეაგირებს. არასდროს არ რეაგირებს. მითქმა იყო და კონკურსში მონაწილეობდი და როგორც ყოველთვის ადებითიც და ყოველთვის შეიძლება ვიცავდა. არასდროს არ ვისმენ ისეთ აზრს, რომელიც არ მაინტერესებს. ისეთი ადამიანს და რომელიც არ მაინტერესებს. ყველაზე გასათვალისწინებელი ადამიანი ვინ არის შენთვის, ვის აზრსაც ყოველთვის ყველაზე ხშირად ითვალისწინებ, ხო? ყველაზე გასათვალისწინებელი არის ალბათ ჩემი მუსიკალური პარტნიორის და ზოგადად ცხოვრებაში პარტნიორის აზრი, ამიტომ ყოველთვის ვისმენ, ყოველთვის ვითვალისწინებ, თუ რა თქმა უნდა მისაღები არის ჩემთვის და ვფიქრობ რომ ასე არის და არიან კიდე რამდენიმე ისეთი ადამიანი, ზოგიერთი არტისტია მათ შორის და ყოველთვის ვისმენს დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ მე თვითონ მაინტერესებს რას ფიქრობენ. ანუ ჯაზახ კრიტიკაზე აქვს საუბარი და არა ჭორებზე ვის რა გავხარდება რომ თქვა. მეგონია რომ საკმაოდ ადამიანი ჭორავს. დამდულა, სხვა ცხოვრებაში საკმაოდ ადამიანები იქექებიან ხოლმე. პატარა რჩევას თუ მიაწვდი მაგალითად ჩვენს მსმენელს, თუ როგორ შეიძლება რომ ადამიანი კარგად გამოიყურებოდეს და მთავარი ფაქტორები შეთვის რა არის ამისთვის?
არ მელამაზე არ თვლი პირადად ასე სუდად ნაბულად არ გამოვიყურები ყოველ შემთხვევაში, მაგრამ რაღაც ის იქნება ძალიან თავამი რა თქვა იქნება ჩემი აზრით. არ ვიცი, ვურჩევდი ალბათ იმას, რომ მოეწონოთ საკუთარი თავი ისეთები როგორებიც არიან, მისაღებნი გახდნენ ასევე საკუთარი თავისთვის და ეცადნენ რომ რაღაც საუკეთესო მხარე აღმოაჩინონ, რომელიც კარგად წარმოჩნდება მათი აზრით და ეცადნენ რომ მოუვარონ საკუთარ თავს, გაუფრთხილდნენ ჯანმრთელად იცხოვრონ და ასე შემდეგ. თავად სპორტით თუ ხარ დაკავებულია თუ გაინტერესებს ეს? მაინტერესებს. შეძლებს დაგვარებ, ვერ ვიტყვი რომ მაინც და მაინც ყოველდღიურად ვარჯიშობ და ძალიან ისეთ სპორტული ცხოვრებით ვცხოვრობ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც კვირაში 1-2 დღე მაინც ვცდილობ რომ ცოტად რომ მაინც დავუწყნო ყველაფერს და ფორმაში შეძლებს დაგვარად ვიყო. დიდი მადლობა წარმატებები და ჩვენს მსმენელს კიდევ ერთხელ შევახსენებ რომ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად იმყოფებოდა X Factor-ის მესამე სეზონის ჟიურის წევრი ნინა სულპატი. დროებით. დღეს ვიყავი OKFM-ის სტუმარი და ძალიან ბედნიერი ვარ და მიხარია რომ მომეცა საშუალება მიმემართა ჩემი მსმენელისთვის და ასევე X Factor-ის მსმენელისთვის და მაყურებლისთვის. მე ვუსურებ X Factor-ის ყველა მონაწილეს წარმატებას და მაყურებელს მიმართავ რომ ეს არის ყველაზე ცხელი სეზონი, ყველაზე მაგარი მონაწილეებით, ამიტომ გვიყურეთ ჩვენ.